ხამდაობით. რაცა მოწვევი ზურგით კედლისკენ, კედელსა და ჩემს ხელს შორის საბანს ჩურთო. რაც ხელს უწყობს წარმოსახვის რეალურობას, რომ ზურგს უკან წევხარ შენ და ჩვენ ერთმანეთში ჩაწყობილი ყუთებივით ადვილად ვეტევით ერთად გინიან საწოლს, როგორც სულის დარს. ცოცაცა სიზმარ თანმოყოლა შენი სუნი, ისარში შენი მხურვალე სუნთქვა, შენი ხელი ჩემს მუცელზე და რეალურად კი მე და შენ წევართ ორად გილიან საწოლზე. Და ჩვენ შორის შიშველი ხანჯლით ერთმანეთისკენ ზურგებით და ჩვენი ზეთხედი არის X, რომელიც ვერაფრით ამბობს.